არის ბელადი და ხელში უჭირავს კოკას ფოთლებისგან დამზადებული ყვავილობა. ნელ-ნელა წინ მივიწერთ უკვე კარიბის ზღვასთან ვართ. Რაღაცა ყველა ბუნების სიყვარულით რო არის აქ მოსული. Hola. ისლა გრანდელები ხარ? გრანდელები ვარ. ანზოროს გოგოს ბიჭი ხარ? მოგესალმებით კოლუმბიიდან, ვიწყებთ საოცარ ექსპედიციას. ჩემთან ერთად არიან Expedition by Travel Junkies, შაკა და სერგი. როგორ ხართ? ძალიან ველოდები ამ ექსპედიციას. პირველად მოვდივარ ისე რომ არაფერი არ დამიგეგმავს, არაფერი არ შემიმოწმებია, ყველაფერში გენდობთ და ერთი სული მაქვს, ნახოთ წირა გველოდება. ჩვენც ძალიან გვინდოდა გადევნებთ თვალს და ძალიან გვინდოდა შენთან ერთად გაგვეკეთებინა რამე კოლაბი, სადმე საინტერესო ადგილას და ამაზე საინტერესოს, არ ვიცი, რაც შევარჩევდით. კოლუმბიაში ვარ და ჩვენი, რა ვიცი, სუპერ თავგადასავალი იწყება, იმიტომ რომ ამაზე შტაბ-შტაბი და ამაზე მოგზაურისთვის, მოლაშქრისთვის და ზოგადად რავი, ბუნების და კულტურების მოყვარულებისთვის ადგილი ძალიან ცოტა მეგულება მე პირადად რა, ასე რომ ვამონოს! ძალიან ამბიციური გეგმა გვაქვს. მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე რთული პროექტია, რაცაც კი შევეჭიდეთ, თუმცა მგონია რომ ყველაფერს წარმატებით გავივლით და მოვინახულებთ უამრავ რაღაცას. მართლა ერთ-ერთი ყველაზე რთულად დასაგეგმი და დასამენეჯმენტებელი მოგზაურობა იყო, იმიტომ რომ კი სხვა კონტინენტებზე ხარ, რა თქმა უნდა, ყოფილვართ, მაგრამ ეს კონტინენტი ძალიან განსხვავდება, ძალიან ჩაკეტილია და ლატინოა და არც ენის ბარიერიც არის და ონლაინ ძალიან ცოტა ინფორმაცია რაღაც ადგილებს და ფაქტობრივად ჩვენი გავლილი გზით უნდა გავიკვლიოთ ისე მეორეჯერ გზა რა. პირველ რიგში თქვენ მადლობა რომ აი ეს ჩამოგვიყვანეთ ამ ხელა გზაზე და ყველა მოუთმენლად ველოდებით ამ ექსპედიციას. წავედით. მშვიდობის, ბოგოტაში გამოვედით, საღამომდე გვაქვს ძალიან ბევრი დრო, კართახენაში მივფრინავთ და გადავწყვიტეთ, რომ ბოგოტაც დაგვეთვალიერებინა და მოდი ნახოთ, რას გვიმზადებს ეს ქალაქი. ახლა ვდივართ ფუნიკულიორზე და განახოთ თუ ჩანს აი ამ ხაზზე უნდა ავიდეთ, საიდანაც ძალიან ლამაზი ხედი იშლება ბოგოტაზე. ბოგოტა არის საკმაოდ მაღალმთიანი ქალაქი. ზღვის დონიდან 2640 მეტრზე მდებარეობს ნახე და საკმაოდ მაღალია. სადღაც დაახლოებით თუშეთის სოფლის დონეზე შეიძლება იყოს. შეიძლება ითქვას, რომ ამ ქალაქმა მოლოდინს გადააჭარბა, ძალიან ლამაზი არქიტექტურა არის. ბევრი არ მოგზაურობს ესე ბოგოტაში, ცდილობენ ეგრევე გადაინაცვლონ კარტახენაში, მედელინში, თუმცა ჩემი აზრით ერთი ღამე რომ დარჩეთ ბოგოტაში, ძალიან კმაყოფილებით დარჩებით აქაური არქიტექტურით, პატარა ფერადი ქუჩებით, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი დარბის, ველოსიპედით სეირნობს და ეთყობა ქალაქს, რომ ცოცხალია და ერთგვარი სული აქვს. El río fluye, nunca solo está, no solo está. El río fluye, nunca solo está. ჩვენი ექსპედიციის მესამე დღე არის, ნელ-ნელა წინ მივიწერთ უკვე კარიბის ზღვასთან ვართ, ქალაქ კარტახენაში ჩამოვედით. მოვედით აუღებელ ციხესიმაგრესთან, ასე ეძახიან მას აქ კოლუმბიაში, იმიტომ რომ თავის დროზე ამ ციხესიმაგრემ დაიცვა ეს ქალაქი ბრიტანეთის იმპერიისგან. კოლუმბიელებისთვის ეს ციხესიმაგრე შეიძლება ითქვას, რომ დიდგორის მონუმენტივით არის ესეთი მნიშვნელოვანი ნარგებობა და ისტორიულად ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ეს კოლუმბიისთვის. გადმოვინაცვლეთ კართაგენას ძველ უბანში, Old Town-ში, სადაც ნამდვილმა კოლუმბიურმა ჰაერმა სწორედ აქ დაუბერა. Gracias.
კართაგენაში თუ მოხვდებით, გამორიცხულია, რომ ამ რეპერებისგან თავი დაიხსნათ. Como un bling. Ay, claro que tú vienes de Georgia. Vuelco tu Cartagena, el chuar de voz. Oh, very good, de zanahoria. Pero en Cartagena cumple su linda historia. Películas cross como Tony Cross, rape como Derry Roll, luce la llama en candela los martillos. Es beautiful queen de la reina que sacaste de castillo. You are speaking Spanish. Perico el tatuaje que luce hasta la pantera. Claro que al patrón como le lucen esas gafas oscuras. Y esa es la nena que a tu lado se te siente muy segura. Así como Shakira, ella mueve la cintura. Oye mi patrón, que de ti muy rapero segura. de acero, no me desespero. Primero guerrero, vocero de acero, no me desespero. Metiendo la pinta que soy el antiguo, ofreciéndome cuando te creo la cena. Yo tengo el talento, de pronto en un futuro Cartagena represento. Derribo masivo como dinamita, yo sigo tallando enemigos que a la luz se recibo por ese motivo que veo a tus dedos han ocurrido. Oye, el chuar de voz, bienvenido, bienvenido. დამერწმუნეთ, ესენი არ გაჩერდებიან, სანამ შენ ბოლომდე არ დაგეხარჯება თანხა. Yo eres el poco como máximo exponente. Hey, blazing, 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 blazing. For Georgia, Blazing, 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 blazing. Georgia. ამიტომ ჯობია მოგიყვეთ იმ გასაოცარ კუნძულებზე, რომლებსაც შემდეგ დღეს მოვხვდით. შორი ახლოს კარტახენასთან ვარ ერთ-ერთ საუკეთესო სანაპიროზე და მივდივარ დროსარიოს კუნძულებზე, არქიპელაგზე, სადაც კიდევ უფრო კარგი ადგილები დაგვხვდება. Qué guapo eres, ¿ah? Ay, hola. ყველას ძალიან გვაინტერესებდა რა იქნებოდა ის საკულმინაციო კუნძული, რომელსაც ვნახავდით, თუმცა მოვლენები სრულიად სხვანაირად წარიმართა, ამიტომ ჩაუჯექით. მინდა წარმოიდგინოთ 40 გრადუსი სიცხე და ეს ქაოსი. ხმაც ხომ არ დავამატოთ. მაგიდაც სწორედ ამ ტბორში გველოდებოდა და ჩვენი კოლუმბიელი გიდი ძალიან გაგვინაწყენდა, რომ დროებით სხვაგან ჩამოვსხედით. მოგზაურობას, ნამდვილი მოგზაურობა, რომ ერქვა, სპონტანური იდეა ხშირად ძალიან დიდ როლს ასრულებს ხოლმე. სწორედ შაკას ჰქონდა იდეა, რომ გვეპოვა ამ კუნძულზე ისეთი ადამიანი, რომელიც დაგვეხმარებოდა პირადი კატერის დაქირავებაში. აი მეკობრების ნავში ვარ რა დაახლოებით. მოიჭიდე ახლა. გაუჩინოთ რა, აი. ნახევარი გზა ჰაერში ვარ. გიგონათ რომ მოვედით? ჩვენც ეგ გვეგონა. გზაში დამატები რა პატარა. აღმოჩნდა რომ თანხის დამატებას ითხოვდნენ ჩვენგან, რომელიც წინასწარ შეთანხმებულიც კი არ იყო. მოვდიოდით გზაში და გააჩერეს და ფულიანო დამატეთ, რომ გზა გააგრძელოთ, ხო, წესია. No, we agreed. სხვანაირად უბრალოდ გზას არ გააგრძელებდნენ. თან როგორია, უარი თქვა, როცა არ იცი სათხარი. რაღაცაზე რო ხელი გაქვს ჩაქნეული, ზუსტად მაშინ გამოდის ხოლმე ეგ ამბავი.
ხიფი იყო მაინც ის. ზოგი ჭირი მარგებელია. საიდან? აი, ხა ეს გადასაღები დიალოგი იყო. კი, გადავიღე. როცა ვმოგზაურობ, აზრი არ აქვს ეს დიდი ქალაქია თუ პატარა სოფელი, სულ ვცდილობ ვიპოვო ისეთი ადგილი, რომელიც რეალურად მაჩვენებს იქაური მოსახლეობის ნამდვილ ხასიათს. ცოტა გაზრება რთულია თუ სად მოვხვდით ახლა. რუკაზე რომ ნახოთ ეს პატარა წერტილი, ვერც ვიფიქრებთ, რომ აქ შეიძლება სიცოცხლე იყოს. თუმცა სიცოცხლე აქ იმაზე უფრო მეტად ფერადი და ბედნიერია, ვიდრე სხვა დიდ ქალაქებში მინახავს. თან ის ფაქტია კიდევ უფრო მეტად საოცარი, რომ ასეთ უცხო მიწაზე შევხვდით შობის დღესასწაულს ყველა ერთად. წესით ეს იყო ბოლო ზღვის ტალღებზე ხტუნვა. თუმცა ჩვენს კოლუმბიელ თანამგზავრს საერთოდ სხვა გეგმა ჰქონდა ჩვენს წინაშე. სად მოვედით პროსტო შემთხვევითი. დიდად არ გაუსწორდით. მოგვიყვანა ისეთ სოფელში, სადაც ტურისტიც კი არ ყავდაც ნანახი. 9-9 ზღვას რო გადავილი. დაახლოებით ეგრევე ვიყავით დღე. ნავიდან ჩამოგვსვა, მორჩამეც აღარ გაგატარებთ და ტაქსში უნდა გადასხდეთო. ამ ბიჭმა დააშინა მძღოლიც, რომელიც ჩვეულებრივად ამ სოფლის ტაქსისტი იყო და გთხოვდა, რომ დაგვემატებინა კიდევ 1,000,000 კოლუმბიური პესო, რაც $300 არის, იმისათვის, რომ კართახენაში ჩავსულიყავით უკან. Big deal, bro. How we? No, you mentira. Pagó? You had to tell us, give us information. No. Scam Island, you know. Scam Island, you know, guy from Scam Island. Yeah, also big. ანუ შევთანხმდით წყალს და ცალკე გადავხდით, ანუ ეს ბიჭი. დილამშვიდობის გუშინ ცოტა გვიან ჩამოვედით და ასე არ ქონდა გადაღება. ხამე კარგად ვერ აღვიქვამდი თუ სად მოვედით, მაგრამ ერთი სული მქონდა, რომ გათენებულიყო და სპეციალურად მოგვიწერა დავყენე დილის 6:30, რომ ვლაპარაკობ. ეგეც კი მეზედ მეტად რამდენად ჩუმად უნდა იყო და ეს სიამოვნო. სამსხეს უძაღდა და
მიყვარს დილა ზოგადად ნებისმიერი დილა მიყვარს და ჩემთვის დილა არის ახალი ცხოვრების შანსი, ახალი გამოცდილებები, ახალი შეგრძნებები, ახალი ემოციები და ვცდილობ რომ სულ ენერგიულად დავიწყო, სულ რაღაც ისეთი გავაკეთო, რომ მე მთელი დღე გამყოსოს დადებითი ხასიათი და მგონი ამ წუთას ეს ადგილი არის ყველაზე საუკეთესო, სადაც შეიძლება რომ გამღვიძებოდა ისე. რა მაგარია რომ ეხა აქ ანუ ვინც არის რა ფაქტიურად ყველას იგივე ინტერესები აქვს რაც ჩვენ ყველა აირონაში მიდის რაღაცა ყველა ბუნების სიყვარულით რო არის აქ მოსული და რაღაც შენი მაინდსეტის ტიპები რო არიან ჩემს მთავარ კონტენტის ხაზს არ ავწდი და ნახე აქაც დამხვდა რომ ძალიან ფეიკად გამოიყურება. მოვედით კობილსტონთან. შენი მოლოდინი როგორია კობის? მე მგონი ხომ ძალიან ტრადიციულ ვიუი ვარ. სამგონია რომ ძალიან კარგ სტაბილიზებას მოახდენთ მათზე, მინდა რომ მათ ენაზე მივესალმოთ, რაღაცა ისეთი პირველი ყოველდღიური გამოყენების ნივთები ისეთი ჩაუტანოთ, რაც გაუხარდება და რაც მართლა ჭირდებოდა და ნახოთ. ისე ძალიან სტუმართმოყვარეები არ არიან ტურისტების მიმართ, მაგრამ რაც შეეხება ჩაცმულობებს, მოკლე შორტები, გოგოებზე, ქვედაბოლოები არ შეიძლება. რაც გრძელი, სროლია ესეთი ბაზაფერები, ბეჟი, ნაცრისფერი, თეთრი. არ შეიძლება აქსესუარები, სამაჯურები და ესეთი რაღაცეები და მაქსიმალურად პატივნობცეთ მას ტრადიციებს. არ მგონია რაღაცა ჯადოსნური იქნება. ზუსტად მოვედი. ჩამოვედით პალომინოში, სოფელ პალომინოში და ჩვენი შემდეგი მისია არის რომ მაღაზია ვიპოვოთ, სადაც შევუძენთ საჭირო პროდუქტებს ტომის წევრებს. Feliz Navidad everyone. პალომინოში საერთოდ არ იყო მარტივი, ძალიან პატარა დასახლებაა და ძალიან ისეთი რა, მოწყვეტილი ესე ვთქვა და არ იყო მარტივი 5 მოტოს შოვნა. ვიშოვეთ რაღაც საშინელი მოტოები, მაგრამ რაც თორე გვყავს, ერთით ჩვენით ჩაფხუტების გარეშე ხო აქ ჩაფხუტებს არ აღიარებენ და ნუ მოკლედ ხა დავაწვევით და 15-ნი ვართ, 5 მოტო ყავს, შესაბამისად 2 რეისად მოგვიწევს რომ წავიდეთ რა, სხვა გზა არ არის. და მძღოლის ჩვენი ბიჭები იქნება. Yo, dame más gasolina, la gasolina. მე არ ვჯდები, სიამოვნებით, მაგრამ უკანაც ძალიან გაიქნება. Moto. Moto. You right? Yeah. No. You right? And I will be back. Two. 5 motos. Okay? Y 15 personas. O sea, Nos falta un vehículo. აი გრამი ინგლისური არის ის რა და ლოგიკურადაც ვერ ვახვედრებ რაღაცებს. ოპა.
შეგამწვრალეთ. ამ ტიპს ვეფარებ ცოტა მაინც შველს. თან ვცდილობ რომ ზოგადად ძირითადად ტურისტებს მიაქვთ ხოლმე აი რაღაც შოკოლადები, მიაქვთ ხოლმე რაღაც აი რავი რაც აქ იყიდება რა ფანტა და რაღაცები, მაგრამ ნუ მაინც ესეთია რა, ანუ ფლადარაჯანსებიდან. ვცდილობ რომ უფრო აი პროდუქტები თევზი და რაღაც კი არამალფუტებადი პროდუქტები ავუტანოთ ტომს. ბავშვებისთვის. No, Dayana. Immediate selfie. ცოტა გაფუჭდა გზა, მაგრამ ეს უფრო ექშენია. დაახლოებით 40 წუთში მივადგეთ კოგის ტომის მთავარ კარიბჭეს, საიდანაც უკვე იწყებოდა მათი ტერიტორია. José María está allá. Está allá arriba. ¿Dónde está él? Deja que vengan todos, que vengan. ¿Ah? შემოვედი. ეხლა გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ტომის საცხოვრებელი სახლი. დაბალია. 2 მეტრი იქნება მაქსიმუმ ჭერი. 800-მდე ადამიანი ცხოვრობს ამ ტომში, სადაც ახლა მოვედით და ჩანსთან მეგობრულები, მაგრამ არა უშავს. ბელადი ნახოთ. ეს არის ბელადი და ხელში უჭირავს კოკას ფოთლებისგან დამზადებული რაღაც წყობილობა, რომელთაც ეს ზელავს, ურევს და თან მე ამას ჭამს და დადის აქეთ-იქით. ჩემთვის ყველაზე ემოციური ამ ბავშვთან შეხვედრა იყო. ეს არ ვიცი რომ ისინი ჩაუტარო და მარტო გადავაგდე. შეიძლება ბურთმაც დიდი როლი ითამაშა, ვინაიდან ცარიელი ბრინჯით დიდად ბავშვს ვერ გაახარებ, თუმცა მაინც ყველაზე უფრო მეტად მხიარული ეს პატარა ბიჭი აღმოჩნდა. აი მე ამ ცაღალსა გული მომიკვდა. სამგამხტარია. თავარი პროცესების შენობა არის საბჭოა, ასე ვთქვათ, სადაც ნუ იკრიბებიან და თავისუფლად კარების შესვლა არ არის დაშვებული. ძალიან განსხვავებული ფიქრებით დავბრუნდით ყველა უკან და მოვემზადეთ ყველაზე ცხელი დღისთვის. სიერა ნევადას მთათა სისტემაში ვიმყოფებით. ეს არის ძალიან უნიკალური და იზოლირებული მთათა სისტემა კოლუმბიის ტერიტორიაზე, რომელიც ებმის ანდებს. მისი უმაღლესი მწვერვალი არის 5700 მეტრზე მეტი და ეს მე არ უნდა მენახა, იმიტომ რომ ამ სიცხეში ძალიან მაგრად მომანდობა მთასვლობა. კოგის ადგილობრივი ტომებით სწორედ ამ მთათა სისტემაში ცხოვრობს ძალიან გაფანტულად და ისინი ამ მთებს წმინდა ადგილად მიიჩნევენ. ჩვენ კი განვაგრძობთ ლაშქრობას ტროპიკულ ტყეში. აი, შარასდროს არ მინახავს. ეს თი მომუშავე ტიანჭვალები. აი უძილო არ უნდა იყო რა, იმიტომ რომ მართავს თელ ენერგიას და აი ესეთი ვარ.
მოჯღანული. იქ კემპერების 64 გამოიყურება 100-ზე ალბათ. ჩემი 64 არ აღვამთ. გადავედი ექსტრემალურ ბილიკებზე. ცოტა რთული მონაკვეთი გვაქვს სასწავლელი. ლენარო. თავი აღმართი, სავარაუდოდ გამოვიარეთ. ცოტა ხანი შევისვენებ. დილამშვიდობის მოვედით გუშინ. უბრალოდ გვიანი იყო და ესეთი აღარაფერი არ ხდებოდა და ვართ მართლა ძალიან ლამაზ ადგილას. ყველანაირად რო დაისვენებ, თუმცა ერთი ძალიან დიდი მინუსი მაქვს, რომ ვარ ძალიან ალად. გუშინ უკვე ჰაიკის შუა გზაზე მეტყო რომ რაღაც რიგზე ვერ ვარ. ლაშქრობის ერთგვარი პრიზია ხოლმე ასეთი ადგილები, როცა ვიცით მოლაშქრეებმა, რომ საბოლოო წერტილი რაღაც ასწაული იქნება, ან ძალიან მაგარი ხედი, ან ლამაზი ადგილი და ეს იყო, არ ვიცი, რაღაც ენით აუღწერელი. თუმცა ძალიან გული მწყდება, რომ ჩემი თვალით ვერ ვნახე და დრონის კადრებით მიწევს ამ სილამაზის აღქმა. თუმცა, რაც მოვასწარი იმ მდგომარეობაში, ნამდვილად მიმახვედრა, რომ რაღაც 64 არის ალბათ, არ ვიცი. Bueno, güey. Chao. ხარეთ თავი. არ დავიწყებ ჩემი ასის გამოწერა. ძალიან მარტივი ოპერაციაა. აბა. ექსპედიციის ბოლო დღეებს მედელინში გავატარებთ, რომელიც კოლუმბიის ერთ-ერთი მთავარი სავიზიტო ბარათია. აქ სველოდებით ახლა და წავალთ wedding party რეკორდსის წყობილობასაც. ნახო შეკილია. კოლუმბიის ვიდეო ამ დასასრულს მიუახლოვდა. ჯგუფის წევრები უკვე საქართველოში არიან. აქედან მოვიკითხავ და პირველ რიგში კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი Expeditions TJ-ს, შაკას და სერგის. ამ გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ აქტიური ტურები. ჩემთვის ეს ტური იყო პირველი, მაგრამ არ იქნება ნამდვილად უკანასკნელი და აქედანაც გეტყვით, რომ კიდე შევხვდებით სხვა ტურებზე. ძალიან მაგარი ტური გამოვიდა ჩემი აზრით. მე პირადად ძალიან ვისიამოვნებ და ჩემ მაყურებელს დიდი მადლობა რომ მიყურეთ. იმედია მოგეწონათ ვიდეო. სულ რაღაც რამდენიმე დღეში დავუბრუნდებით თოვლიან საქართველოს და შემოგთავაზებთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ვიდეოს. მადლობა რომ მიყურებთ.